ქსბსა ვარ გადაცემ ჰეითერში სტუმრად ფლოუ ფლოუსთან მე ვარ ტახა 911 მე ვარ ჯი უნა ვაკე ვარანცო ბოშო წავიკითხავთ ჰეითერების კომენტარებს და რაღაცეებს ვითესლა პირველ წაიკითხე ლუკა ჭეიშვილი შაირი შარაკუტელიო აიწევა დედის მუტელიო გულის ემოჯი 1 2 3 4 5 6 7 წადი ბიჭო გაიქეცი მოიტანე შაურმა რა უნდა გააგზერ თო ისლებში ფუ ლოველიტელს როგორ მოაგებინეთ ბიჭო კაი ყლეზე მკიდია ვი ნაის გიორგი ალა ა ხო გიორგი ალადაშვილი ეს უეჭველი ივენტზე მყავს ნაცემი რამე ლოუელითასთან ბიფიკრო ხო ხო ან ყლეზე ხო ხოაირა ყლეზე დაიკიდე ბრატ ყლეზე დაიკიდე და ეგრე გააგზელე საბა დიდიძე მაინც გონია რომ იანგ ლუკას უნდა იანგ ლუკასი უნდა გეშინოდა გავიქეცით ბრატ შვილი ვინა იანგ ლუკა არ ვიცი მართლა არ ვიცი ანუ ჩემი ბრატია რა ქსბს გააგზელე აუა ის ძალიან ძამას მეწავ. მუნ უოქერი გვიწერს მაიკლ ჯექსონი. ბიჭო ამყლე ბავშვებს ნუუშოთ ბეთლზე. ტახა ყველა სიტყვის გატყვეტაზე პროჯზე იხეოდა სასტავი, როცა ვაფშე არ იყო ეგეთი საყვირალიო და გადასარევი ფანჩი. დარბაზის მუხტი მაინც თავისაშვება ერთ სიტყვაზე თავისებური რომ გაკივიან. დაიკით. თავისიანები გაკივიან ბოლო ხმაზე რეალურად ჯიუნას უფრო დალაგებული ფანჩები ქონდა. აზრობრივად და უფრო ჩამოყალიბებული როჟა ეტყობა ნეიტრალი პოზიციიდან ჯიუნა მაჯობა და ჟიურის მეტი კონკრეტიკა რომ შეიტანოს თავის გადაწყვეტილებაში და ცოტა უკეთ რო განმარტოს, კარგი იქნება. #respect უნა. უკომენტარო დავტოვებ ამას და ამაზე მე ვიტყვი რა. იქ დადექით და მე იბაზრით რა ვი. ჟიურიში მოიწვიე შემდეგში რა. Moon Walker-ი შემდეგში ჟიურიში. Michael Jackson. Michael Jackson. AK MC Jackson. მაგიტო ვამბობ. Bang Bang-ი გვიწერს. არასრულ წლოვანი ვარ, მა ჩემი წაიკითხე რა. არასრულ წლოვანი ვარ, მა ჩემი 17 წლის კარგიც მოვტყარ. მაინც უნდა უყურო, ამას ველოდები უკვე რამდენი ხანია. კაი, ანუ ეხა უკვე სრულწლოვანი იქნება და ქალებში წათიბაზე შეიძლება მოგვაკითხო ხო? სხვა რაღაცებს დაელოდე ხო, მაგრამ ამასაც დაელოდე. მე გენგბენგს დაიწერ. მე გენგბენგი დაიწერ. კროტანაბ, იანგ ლუკა რა შუაშია. თავშია. ვინ არის იანგ ლუკა? არაფერ შუაშია რა, მე რა ვიცი, არაფერ შუაშია რა. ვიღაცამ დაიყვირა იანგ ლუკა შევეციო თუ რაღაცაო. ეგ ერთი წელია იანგ ლუკა მესმის. მაგას კითხოთ. ვი და იქნება ამ გადაცემაში იდეაში. მაგას კითხეთ. კლასიკა წაი. თავიდან მეგონა ძალიან ყლეობა იქნებოდა, მაგრამ ბოლო რაუნდმა გაასწორა. შენ შემოგევლე გულში. იცინის ის ის ბოლოში ცინის ბრატო, იცი. მამუკა მამუკა. იანგ ლუკა შევეცი, კაი იყო. მეც გამისტორდაო. ანუ ვინა ეს იანგ ლუკა? გამაგებინე. მაია დემეტრაშვილი. გიუნა დაძაბულია, ესე მაგალითად არ მომწონს. მენატრება მაიკ. ანუ მაიკი ენატრება. ემინემს როგორ მიუბაძო ყველაზე ისე რომ იანგ მაიკს არ უგავდა. Oh shit, oh shit. I'm Slim Shady, yes, I'm the real Shady. More hip hop. Aha, არის უდრე და კროტა. სამი დღის წინ დრედიანი ვიყავი რა. უდრე და კროტა. ტოტო დრედიანი კროტა. ვიძე გავარ. ხოიდე პროსტა გროტასკა. Green boy. ანუ TikToker-ები ყლეები არიანო. გააჩნია ეხა ძმა, მაგრამ კი. FSS სადარი ფლოუ ხალხო რატო გიყვართ გაბანძებული პროდუქტის გაბანძებაში დროის ფულის და ენერგიის ჩადება მაზოხისტები ხართ ტო ანუ ტიპებს გონიათ რომ შინი და მკვდრები ხართ და სატანასთან კონტაქტი შეგიძლიათ ყალბები ხართ საკუთარი იდეისთვის მოკვდიათ მოკვდით დაგიჯერებ მაგრამ ტრაკი არ გაქვთ არაფრი ამინ ძმაო, ამინ. არა ძმაო, ეს შეგლოცა ეხლა. კი, ბექაბასი ლიძე. ვინც კომენტარებში შეურაცხყოფას აყენებს არტისტებს, რომ გიპოვონ და კლავიატურა გაჭამონ არგეშინია. აბაზი. ოკეი. ეს იგივე ტიპი წესი. აჰო. More hip hop, მეტი hip hop. ამას ყველგან უნდა და მოხვედრა და ბევრი კომენტარი დაწერა. აუ ჯერომ იმენა რაიბაზრა, არ გინდა თო, ყლე არ დაუძახოთ ერთმანეთსო, ეზასავეთ ბეთლისასო. ბიჭო, ხა რავი ხა, ნუ არა, დავაი. No homo. No homo. Brother love. დათო გელბახიანი. ანუ სუთუ ვიძახე ყლემუტელი, მე არ ვარ ყოველას დამოტრელი. ეს გვებაზრებოდა. ყოველას დამოტრელი, გააკეთეთ რითმით, მოვედი კითხვით, იანგ მაიკ როდის იქნება. 1 2 3 4 5 6 7 8, წადი ბიჭო, გაიქეცი მოიტანე შაურმა შემდეგ. არა, ერთი რა დაობა, ერთ ამას ამოჭი. ხო, ეს ამოჭელი. ხო, ანუ სუთუ. იანგ მაიკი როდის იქნება? ემინემს როცა აუ Okay.
გლოქის ეს ბეთლია ჩუვაკ აკვაკელობა ვერ გიშველი ვარაცოველიც ვარ ბრატა და ყლეარ წამჭა აი აფრიკელობა ჭირს ხო აფრიკელობამ გაჭრა აფრიკელობამ გაჭრა თუ სატანისტობა მოძი ტაბატა ტაჰას რაუნდა ჩემი ფუ პელეს აჯახე დააჩოქოს პირველივე რაუნდში ამენ მეორე სეზონის გამარჯვებული ვარ ბრო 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 დავაი პელესას დაუდგებითო. ბალიათი შაური. ეს გათვლა რა. ოფციალურად გამოდახებადი გავიდა. ლობიო. ტაგა ენემის ბაძა. ტაგა ენემის ბაძავ ტაგა. თუ ენემი გბაძავს. თუ ასეთი არის. რაშუაში, ანუ ენემის რატო ბაძავ? ბიჭო, იმიტომ რომ ლობიო ამბობს მაგას. ლობიო. ან ლობიო თქვა, ესე იგი ენემის კოპი პეისტი. შეიძლება. გიორგი ეფრემიძე. ამდენი ყლე და მოგიტყან ზახილი რომ არა, ალბათ გადახვევების გარეშეც უყურებდი. უნდა ინტელექტუალური ფანჩები გაასწორებდა, მაგრამ პირველი ბეთლის ყალობაზე ნიშიო. ანუ ყლე და მოგიტყანს გარეშე შენ თუ უყურე, მაგბეთ სვაფში არ გიყურები არა. კიდე დავაცენზუროთ, მოდი გიორგი ეფრემიძესთვის შემდეგი ბეთლი ძალიან მაღალ ფარდონად და ინტელექტუალურ პათეტიკურ საუბრებში გადავარდი. გიორგი ზახ, ანუ ეს გაბრაზებით გიორგია რა. ზახილის ნიშნით. ანუ ესენი სადიპოვეთ. სად გიპოვეს? კომბოსტოში, ბრატო. ჯერ შედასახში კომბოსტოში პოვულობ. მერე ზახილის ნიშანი ხდი. ოკეი. რევას თავზარაშვილი. ეს რა, ამ ტიპს თავზარი და ეს არის აი შენი გოგოს იმაში. აუ, აბა პირდაპირ აჯახავ. ბიჭო, ეს ძალიან რაღაც კრიტიკული აზროვნებით უყურებს ყველაფერს, ხოლმე ხა, რა და? კრიტიკული აზროვნება აქ თუ დღეები. რა თქო. აბა ბინილი გწერს ამ ყველაფერს, წაიკითხე. რეპ ბათლიდან მარტო ბათლი დატოვეთ, მეტი რითმები ფლოუ და პანჩლაინები პლიზ. რეპი რას ნიშნავს, იცი ბრატ? ჰა? საგანმანათლებლო საუბრები, დავაი მე. რაიმენ პოეტი, რითმა და პოეზია, ან რითმა არისო, ან პოეზია არისო, თუ პანჩი არისო, ჩემი კაი. მარტო ვაჭრები კი არ ვარ. პინკმენ ჯესი გაიჩიდა თო. პინკმენ. ჰიპ-ჰოპი არისით რა არის? ჯიუნა და ტაჰა კი არა, ვინ გინდათ ის მოიყვანეთ? ანარქია 18-ის დონეზე მაინც ვერავა ნებისმიერი ქართველი რეპერი. ეს ანარქია 18. მე არ ვიცი ანარქია 18 ვინ არის. მე ვიცი, ანგლუკას პაზელნიკები არის. ანუ ოკეი. აუ არ ვიცი, მართლა არ ვიცი. ხო, ოკეი, მაგის დონეზე ვერ მივარ. მე პირადად არ მივარ. ალიზა ლომთათიძე, მასეთი გარეპის უნარით მე შემიძლია მანდ გავიდე, როგორც ჯიუნა. ავიღებ და დავაკოპირებ რუსულ რეპერს და გამოვა. ვისაც ეს ბეთლი მოგეწონა, წუხარ, არ ვიცოდი რომ ქართველებს მასეთი ცუდი გემოვნება გაქვთ. იოპტოებლეზე, აუში, ხო. ვისაკოპირებ? გლადნე ნიკარა ეგ არის სხვა. ნაციბე უზე პოხუი, მოშიცი. შენ უკვე ყლეზე უკვე პირში მოგეცე. რა უნდა, ხა ქას ბეთლი უნდა ჩე. აკაც მოგიგო შეჩე. მინო ძიძიშვილი. რა სირები არიან ორივე. ესეთი დებილების ბათლი ჯენ არ მინახავს PvP-ში. ნი. რამდენი ბეთლი გაქვს ახალხინინა? რატო ეკითხები ახლა ისე რომ თვითონ პასუხს ნამცენ? მინაობას გილოცო. მინაობას გილოცო. მაჩაიძე ბონდო მოტყნაზე ვერსმა მოიგო. მოტყნაზე ვერსი ყოველთვის იგებს ვაპრო ის. ვაფშე ტყნა იგებს რა ის. და შემშილი. ჰელბოი. აჰა, შენ უკვე მოტყანი და რამდენჯერ ხმარო? არა, არა, მოიტყანი. და რამდენჯერ ხმარობ მოგიტყან. რასაც დათეს იმას მოიმკიო. ინე მე მაჟო შეჭიმა რა კიდო. ამას უნდა დააჭო. ბიჭო, რა უიტო ხა რა, რაც მეჭბეინება. დაოი, დაოი. ვიჭბეინებ. რუზველტი რუზველტი რა პაზორია ბოსი იზორია პაზორია იზორია რა პაზორია ბანდიშმელე ამას რა გაყურებინებთ თქვენ სულ გამოყლევდით ხო ა რა თაობა რა ქვეყანა დაანგრიეს ეს ეხა ჩვენ კი არ გვეუბნება ვინც უყურებს იმას ეუბნება და ანუ ამ ჰეითერის ქვემოთ კომენტარებში ანუ ყველას ეხება მაშინ რა თქვენ დაუწერეთ მაშინ გამოიღეთ აუ ამის სახელი ეს ის პოლონი სიმონ ვოიჩიკ დაიჭთა არ გეწინოთ მაგრამ ვ მომენტ გეწინოთ მაგარი ყლეობა იყო უშინაარსო ღრიალი და ვითომ ერთმანეთისადმი აგრესია პირველი სეზონის მერე რამე გაკაბეთილი მაინც გამოგეტანათ ბიჭო და დედამოტყნული ჟიურიში გიწევეთ რა იბიექტურად თქვა ყლეობა იყო. ამას გააუშეს ქართული პონტი, ჯობია ქართულ ფეხბურთს მიაცა. სანის ხ
საცხოვრობ ძმობას გავკეთე. აბა ზიღერდით ერთი წელი. საცხოვრობ. შენთან შედარებით ჭიჭოიშვილი რონალდინიოა, ბრატ, დაიკი. ქართულ ფეხბურთს მიაწექითო ჰიპ-ჰოპი დაიკი. ჰიპ-ჰოპი ყლეზე ფეხბურთი. ისე როგორ გვანან ქართული რეპერები და ფეხბურთელები. ორივე მაგრა გვიყვარს ქართველებს, ორივეგან სუპერსპექტრულე ფული. არა ვისა. თქვენ მაგარო ყლეებო, ჰიპ-ჰოპი არის დონეზე რა PvP battle მოგინდათ და გამოდით ეს ჰიპ-ჰოპ ქართველებს შეეშვით. მიაწექით ელექტრონულ მუსიკას და ბასიანი და შეჩვენებით. და მერე. გუჯექს ყლეზე გადაეწყვიტე ახლა. და ამან გუჯექსა. შენი დედის პიცი შევეცი. ბიჭო, აქ უფრო ფეთესლი ბეთლი იყო მეგონი. ვის მიცემდი შეხმას? გუჯა გუჯექსას თუ ბლეკ მანტას? ბიჭო, ამას უფრო მეტი ფანჩლაინი მქონდა. მე მის ფლოუ მომეწონაში. შენგენაც. გინავ. ჯონჯო ლი. ჯონჯო ლი, ბრუსლის ნათესავია ქართული. ამის და არის მუტელი. მუტელი. ხო, ზოგი როგორი იაზოა? აი, ძალიან ძელი ნახევარ შეწაიქე მე უნდა. არა, წავიკითხავ. დავა, მიდი. ზოგი როგორი იაზოა? დედის რეპერი პირი არ უნდა გადაატნა ცხვირპირზე, ხო არ გამოყლებდით ბიჭო, რა ყლებებით ხართ დაკავებული? იმუშავეთ, ცოლები მოიყვალეთ და გააჩინეთ ბევრი შვილები და გააჩინონ იმათმა შვილები და გახდით დიდი ბაბუები და გაზარდეთ ძლიერი თაობები, იყავით ქართველი მეომრები და ბიჟები, რომელი რეპერი რომელი რეპერი მოჭამს ყლეს გიორგის კაცს? მაგალითად ან გორგასავს, ანაც აღმაშენებელს, ლეგენდას. იქნებ რომელიმე შე არის პოტენციალი მაგის, რეალურად შეხედე ცხოვრებას. ოე, რა ჰიპ-ჰოპი, ბეს პიცი მინუტ მეორედ მოსვლა იდიომატ. რამე კაი ლექსები მაინც მოყევით, ბლიად. ყვა შევეცი რომ ადგილზე ფიქრობთ მაგებს. ბლიად. ცხრები ხარ და ძაღლებიც იმიტომ გიცავენ და თქვენ იცეკვეთ ბეთლის მერე და დდდდ სმაილები რა. ხო, ჩემ ამ ჭიქით. ბიჭო, ამ ჭიქით რავითო. ჩვენ წინა შენდას გაუმარჯოს რა. შენდას გაუ მუტელი, კაი გოგოა სოთა შორის. აუ, არ ვიცი ხა, აი ამას რა უნდა, ანუ ნომერი დაუწერე და მეტყვი. მიკ მაიკ მაიკ. ხო, ანუ ზოგი როგორი იაზვა? ბაზარი არა, გავითვალისწინებ ხოლმე. შემდეგში ჩოხით გამოვა. ანცით. მარშმელო, ვაზელინი იანგ მაიკის ადარი. მაგას 11 წლის ბავშვიც დააჯოს. მარტო იმ ვაზელინური ვიკავებდი თავს თუ რაღაც ყლინჯობა რომ ამ მაგის გამო. სადღაც ემინემის იმაშია ვაზელინი, თქონ სად არ ვიცოს. შენი მენოსო ბიბიფი იწება. ეს არის ბიფის დასაწყისი თუ რა? ჰო. მარშმელო. გიგა გიგა კლოვერი, ეს უეჭველი სლოტებს თამაშობს. უნდა გამეცინოს თუ რა ტიპის ყლეობაა ეგი. ეგი არ ვიცი სიმონ, მაგრამ ეგი კაი ტიპის. გაიცინოს, გაიცინე, რავი, თუ გინდა. 40 თრიალები უტი მაიმუნებში ჩაფუტი გახურავს, ბრატ. აჩი ჯაიანი, ტაჰას უკარო ბენდენი არის როჟა, არამეს თუ ხდებოდეს მე ვიყავ. ლეცეგრეუბი. შენ უკა ვიყო ბედნიერი არის გახსოვს? კი, დავიკიდოთ. დავიკიდოთ. ყველას კიდია და რაღაც არ დავიკიდოთ. ტრუ, ყლის ძგობა, რაო? ყლის ძგობა. ყლის ძგობა. ყლის ძგობა. მე მაინტერესებს ინტერჩასე რა. ეს არის სულხა, ეს არის ძველი ლათინური სიტყვაა და ნიშნავს ძგობას, პროსტა ყლის აქ დამატებული. ყლის ძგობა. ყრაურს ნიშნავს, რა ძგობა იყო ბუტელი და ყლი იყო ყლეი და ამან იმენა. ძველი ლათინური სიტყვაა. ძველი ლათინური სიტყვაა. კი, ყლი ძგობა. ვიყლი ძგვაოც. გოგონა, ხო არ გვეყლი ძგვაა. ხო არ გაგიყლი ძგვიო, შენი დედა ყლი ძგვი. Just lift. ძალიან ზედმეტი პიროვნული შეურაცხყოფაა, მე არ გამისწორდა ამის ყურება. ხო. ჯერონიმო, ჩვენ ხელი ჩამოვარდით ძმა. გონი ჯერომ დაწერა ეს ეს. ხო, ნუ. ჩვენ გძულს ერთმანეთს. James SS ჩაკუჩი ჩაკუჩი და მოგიტყა ხელსენიო. ლურსმანი რუსმანი შენი დედას შევეჭი. ماشي რაო. დიეგო არმანდო. Rest in peace bro. ამათი წინაპრების აფლავში ტრადიციულ დედას იყრა. მე ჩემი წინაპრებს მაგრავე ვასები ბრატ, შენი არ ვიცი. Hunting t-shirt. Bloody hell man. გავიდეთ ხალხო სანამ გადაგვწნა ხუსხო. არა ძმა, გაიგეთ, დაიკიდეთ, დაიკიდეთ. მოგიტყა ნარუტო, მოგიტყა სასკე. Cybernetic Barry. იან ლუკა შევეციო, ვინ თქვა ჯიგარია. ეხა ლუკაწეს. ისეთი დირთი ბეთლი იყო დედა ჩემი რომ შემოვიდა პორნოზე გადავრთეო. იო, hardcore bro. ხო, რა. გამოდი PvP-ზე ლუკა. ესა იან ლუკა? არა, არა, ეს. ეს ოლდ ლუკა? არა, ეს არის. Middle age ლუკა, კაი. Sophie Reg.
იანგ ლუკა ვინარ? ზუსტად ბოზ ვინარი იანგ ლუკა? მე დაამატე შეჩემ, რა ერთად გავიგე. ერთად გავიგოთ ვინარი იანგ ლუკა. სინ ანუბისა, აი ამაზე ყლეობა თუ მენახოს, მოგიტყანდა ყლეობებიც და ხილებისაც ჰიპ-ჰოპი გონია, მოუტყან ჯიში. მე ამბობთ რომ ყდებაო ქართული კულტურა. ასეთების ხელში აბა რა იქნება? აი, გაგძელებებია ხო რა? ეს ბლეკმანტა ტესლიროჟია, ბევრად მეთა. ანუბისიჩ, იდი ნახვირა, ბრა. მერე აბა ერთი ნომერი დაწერე. წადი შენი დედაც მოვთხა. რუსლანი გოგოლაძე დაწერე ნომერი შენი საგვარეულო, უნდა ამოუწყვიტაო. წოვე ნომერი კი არა შე ყლის ჭუჭყო. ჩაო. ბიჭო, ვია მე აი აქ მაგალითად 3-2 შედავ გამარჯვებას. არა არა, მერე რა გადაცემა რა. აკეთეთ ჰეითერის ჰეითერი რა. ჰეითერი ხო ყველაზე დიდი ფანია. ანუბისის შვილია. ანუბისი. мама შენი მომიკითხე რა. ანუბისი ჯიდი ნახვი ბრატ. ეგულა გვეპასუხა ჩვენ და სოა მოიწურა. სულ ეს იყო რაც ვიხილეთ, მაგრამ ანუ კიდე ძალიან ბევრია და რავი, მაგრამ რაც ამან თქვა რა. ახალს ბიჭო, კი რაღაცები თესლაობ რა, რაღაცებს გეხმაობ. აი კომენტარებში ბრო. ანუ არა, ანუ ვიცი როგორ. აი გადავიდეს ეს პანდემია და აი ხო ახლა რაღაცეებს ვაპირებდი და მერე კორონა დაიწყო თუ რაღაც. ხო მოკლედ რაღაც ტრეკები იასნია იხოდება ყოველთვის, ანუ ინსტაგრამი ტაჰა 9 ქვედა ტირეთ 11. ოკეი. და ანუ მანდ იხილავთ ყველაფერს აი ჯიუნაც. მეც რაღაცეებს თესლავ, ფლექსავ, ფასლავ. ხო რა და შემდეგში თუ დაგვიწერთ, ანუ კიდე მეორე ისიც თუ იქნება რა, ტური ეგეც შეიძლება რა. ჩვენ ამაში ფულს გვიხდიან. იდრუსი თქვენ ყლეობაში ფულს გაიწორა. ვიტყუებით. რაუნდ. რაღაც გამოვა რა, მოვიხსნა. პროსტა ახაც უყლე მუტელო გვიწევს. ინტელექტუალური პანჩლაინები. ეგ გვერდავა.